იმისთვის რომ წინასწარ იცოდეთ რა მოწყობილობით ივლით ახლო მომავალში რა ტრანსპორტით გადაადგილდებით და საერთოდ გაცდებით თუ არა ყველანაირ ლიმიტს, მაშინ უყურეთ ციფრული დაიჯესტის ამ ეპიზოდსაც. გამარჯობა. საინტერესო სიახლეებია ნორვეგიიდან. ისინი ყველაზე თამამები აღმოჩნდნენ და პირველად გადადგეს ნაბიჯი, რომელიც მსოფლიოს უკეთეს ადგილად აქცევს. იმედია მათ მაგალითს მიყვებიან სხვა მაღალგანვითარებული ქვეყნებიც. ოთხი ძირითადი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებმა განიხილეს ბენზინისა და დიზელზე მომუშავე ავტომობილების გაყიდვაზე სრული უარი თქმის შესაძლებლობა და გადაწყვიტეს, რომ ამ გეგმის განხორციელება შესაძლებელია უახლოეს მომავალში, 2025 წლისთვის. არანაკლებ საინტერესოდ გამოიყურება ეს გადაწყვეტილება იმის ფონზე, რომ ნორვეგია თავად წარმოადგენს ნავთობის საკმაოდ მსხვილ ექსპორტიორს. რამოვა მთელ ამ წიაღისეული საწვავს თუ ყველა ეკოლოგიურად სუფთა ავტომობილებზე გადაჭდება. ნორვეგია არ არის პირველი ქვეყანა, რომელიც გეგმავს თავისი მოსახლეობის გადაყვანას ელექტრომობილებზე. ადრე ინდოეთის მთავრობამ ასევე განაცხადა მსგავსი გეგმების შესახებ. მართალია, მათი განხორციელება მხოლოდ 2030 წლისთვის მოხერხდება, ხოლო ამჟამად პროექტი დაგეგმის პროცესშია. ამ აზრზეა ჰოლანდიაც, თუმცა ამ ქვეყნების პარლამენტი ჯერჯერობით ერთ აზრზე ვერ შეთანხმდა. სწორედ ნორვეგიაში ელექტრომობილებზე გადასვლის გეგმები პირველად დაამტკიცეს საკანონმდებლო დონეზე. ამ სიახლის გაგების შემდეგ ელონ მასკმა თავის Twitter აკაუნტში მიულოცა ნორვეგიის მოსახლეობას მათი მთავრობის ესოდენ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. დღეისათვის ნორვეგიაში ახალი ავტომობილების დაახლოებით 24% ელექტრომობილებია. ასე რომ ეს ქვეყანა სამართლიანად ითვლება ლიდერად ამ სფეროში სხვა ევროპულ სახელმწიფოებს შორის. ელექტრომობილების გაყიდვის გასაზრდელად აუცილებელია პირველ რიგში წამყვანი მწარმოებლის ასორტიმენტის გაფართოება, ხოლო ეს უკანასკნელები მოხარულნი არიან დააკმაყოფილონ ნორვეგიის მოსახლეობა. უმსხვილესმა საავტომობილო კონცერნებმა მიმდინარე ათწლეულის ბოლოსთვის ელექტრომობილების ახალი მოდელების გამოშვების პირობა დადეს. ეს ხელს შეუწყობს პროექტის რეალიზებას. იონური ფოთოლი 2.0 ეს ადამიანის მხრიდან ბუნებრივი ფოთლის ერთგვარი აპგრეიდია. ნახოთ რა შეუძლია მას და რაში შეიძლება გამოადგეს ის კაცობრიობას. ჰარვარდის უნივერსიტეტის მეცნიერებმა დანიელ ნოსერისა და ბიოქიმიის პროფესორ პამელა სილვერის მეთაურობით შეიმუშავეს ბიონური ფოთლის ეფექტური ვარიანტი, რომელსაც შეუძლია მზის შუქისა და წყლის გარდაქმნა ელექტროობად და თხევად საწვავად. ბოლო 5 წლის მანძილზე მეცნიერებმა უკვე შექმნეს ხელოვნური ფოთლები, რომლებიც წარმატებით ახდენდნენ ფოტოსინთეზის პროცესის იმიტირებას. ჰარვარდის მკვლევარების უკანასკნელ მიღწევას ბიონური ფოთოლი 2.0 ეწოდება. მისმა ეფექტურობამ მნიშვნელოვნად გადააჭარბა თავისი ბუნებრივი პროტოტიპების ეფექტურობას, რაც სამომავლოდ მისი გამოყენების შესაძლებლობას იძლევა თხევადი საწვავის წარმოებისთვის. ექსპერიმენტების მსვლელობისას ბიონური ფოთოლი 2.0 ჩადეს წყალში და ამავდროულად მას მზის სხივებს ანათებდნენ. ამასთან ფოთოლი აცალკევებდა წყლის მოლეკულებს წყალბადსა და ჟანგბადზე. ამ აირების გამოყენება შესაძლებელი იქნება საწვავის ელემენტებში ელექტროობის მისაღებად, ხოლო წყალბადი განსაკუთრებული ბაქტერიების დახმარებით გახდება თხევადი საწვავის წარმოების საფუძველი. რეაქციის ეფექტურობის გასაზრდელად შეიმუშავეს კატალიზატორი კობალტ-ფოსფორის შენადნობის საფუძველზე, რამაც გაზარდა მზის შუქის ბიომასად გარდაქმნის კოეფიციენტი 10%-ამდე, რაც 10-ჯერ აღემატება ბუნებრივ მაჩვენებლებს. მეცნიერებმა უკვე მოახდინეს გამოგონების გამოყენების დემონსტრირება იზობუტანოლის, იზოპენტანოლის და სხვადასხვა ბიპლასტიკის წარმოებაში. სამომავლოდ ნოცერა და მისი გუნდი გეგმავს ტექნოლოგიის ადაპტაციას განვითარებადი ქვეყნებისთვის, სადაც შესაძლებელი იქნება ბიონური ფოთლების გამოყენება აღდგენადი ენერგიის წყაროს სახით. სოფლიოში უდიდესი ტელესკოპის ანახავად თქვენ არ დაგჭირდებათ 2024 წლამდე ლოდინი, რადგან ჩვენ გთავაზობთ კადრებს, რომელიც მის დემონსტრირებას ახდენს. ევროპულმა სამხრეთის ობსერვატორიამ გამოაქვეყნა მოკლე კომპიუტერული ვიზუალიზაცია, რომელიც ახდენს მსოფლიოში უდიდესი ტელესკოპის European Extremely Large Telescope-ის დემონსტრირებას, რომლის მშენებლობა უნდა დასრულდეს 2024 წელს ჩილეს ერთ-ერთ უდაბნოს ტერიტორიაზე. უკვე დღეს აშკარაა რამდენად შთამბეჭდავი კონსტრუქციაა ეს საოცარი ტელესკოპი. გთავაზოთ ამ კადრების ნახვას. ტელესკოპის ELT-ის მშენებლობა დაიწყო 2014 წელს. ტელესკოპის სარკის დიამეტრი შეადგენს 39 მეტრს. შედარებისთვის კოსმოსური ტელესკოპის ჰაბლის სარკის დიამეტრი მხოლოდ 2.4 მეტრია, ხოლო დღეისთვის ყველაზე დიდი ტელესკოპის, კანარის დიდი ტელესკოპის სარკის დიამეტრი 10.4 მეტრს შეადგენს. ELT შეძლებს 13-ჯერ მეტი სინათლის შეგროვებას, ვიდრე დღეისათვის არსებული სხვა ნებისმიერი ოპტიკური ტელესკოპი. ამასთან მას შეუძლია რეალურ დროში ატმოსფერული ცვლილებების კორექტირება. ELT-დან მიღებული გამოსახულებები 16-ჯერ უფრო მკაფიო იქნება ვიდრე ჰაბლის. ახალი ტელესკოპის დახმარებით მეცნიერები გეგმავენ მათ მიერ აღმოჩენილი ეგზოპლანეტების, ახალი სამყაროს, ასევე სხვა გალაქტიკების შესწავლას.
უკვე 2024 წელს მათეს შესაძლებლობა იქნებათ. ბოლო პერიოდში კოსმოსური ვოიაჟების განსახორციელებლად რამდენიმე საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტი იქნა შემუშავებული, რომელიც კოლოსალურ ხარჯებს ჯერ უნდა შეამცირებს. ამჟამად კოსმოსური გაშვება სანახაობრივი და ერთფეროვნული ღონისძიებაა SpaceX-ის შემუშავებების მიუხედავად, რომლებიც რაკეტის საფეხურების განმეორებით გამოყენების საშუალებას იძლევა. სხვათაშორის, უკვე გამოყენებული საფეხურის განმეორებითი გამოყენება დაგეგმილია ამ წლის შემოდგომაზე. სრულიად განსხვავებულად გამოიყურება პროექტის Kylon, ბრიტანული კომპანია Reaction Engine Limited-ის მიერ შემუშავებული SSTO კლასის კოსმოსური თვითმფრინავი, რომელსაც შეუძლია ჩვეულებრივი აეროდრომიდან აფრენა ორბიტაზე თავისი მისიის შესრულება და შემდეგ იმავე აეროდრომზე დაშვება მომსახურების, დათვალიერების, გამართვის და ახალი რეისის განსახორციელებლად. ამ პროექტის ყველაზე რთული ნაწილია ძრავი Sabre. საქმე იმაშია, რომ ეს არის კაცობრიობის მიერ შემუშავებული რაკეტის ერთ-ერთი ყველაზე რთული ძრავი, რომელმაც ორ რეჟიმში უნდა იმუშაოს. ოქსიდაციისთვის უნდა გამოიყენოს ბორც მიღმა ჰაერი, ხოლო მისი უკმარისობის შემთხვევაში გადაერთოს თხევადი ჟანგბადის შიდა ავზებზე. პროექტის თანახმად ეს 83.1 მეტრის სიგრძისა და ფრთების გაშლა, 26.8 მეტრის თვითმფრინავი, რომელიც აღჭურულია Sabre 4 ძრავის 2000 კილონიუტონი წევის ორი ბლოკით და 365 ასაფრენი წონით, შეძლებს 160 კილომეტრის სიმაღლის ეკვატორულ ორბიტაზე 24 მგზავრის ან 17 ტონა ტვირთის მიწოდებას. უფრო მაღალი მზე სინქრონული ორბიტისთვის სასარგებლო დატვირთვა მცირდება 2.8 ტონამდე. ფიუზელაჟის დიამეტრი შეადგენს 6.3 მეტრს. აპარატის მართვა განხორციელდება დედამიწიდან, თუმცა სამგზავრო ვარიანტში გათვალისწინებულია კაპიტნის პოსტი. თვითმფრინავის რეჟიმში მაქსიმალური სიჩქარე 5.14 მახს შეადგენს. რაკეტის რეჟიმში 27.8 მახი. ხვედრით იმპულსი 4100 წამი. მაქსიმალური სიმაღლე 600 კილომეტრი. ადამიანების განვითარებას რატომღაც პარალელურად ჩვენი პლანეტის რეგრესი მოყვება. Ну, ეს ფაქტია და ამას ვერაფერი ვერ შეცვლის. მკვლევარებმა ცდების მიუხედავად ვერ აღმოაჩინეს ხელშეუხებელი ადგილი დედამიწაზე, რომელსაც ადამიანის ხელი არ ეტყობა. მკვლევარების მცდელობა აღმოაჩინათ კაცობრიობის ცივილიზაციის მიერ ხელშეუხებელი წერტილი ჩვენს პლანეტაზე წარუმატებელი აღმოჩნდა. კაცობრიობამ ამ მომენტისთვის მოასწრო ყველაფრის დაბინძურება. ოქსფორდის უნივერსიტეტის მკვლევარებმა გადაწყვიტეს დედამიწაზე ხელუხლებლად სუფთა ადგილების მოძიება. ასეთი ადგილების აღმოჩენის შანსი იყო არქტიკული ყინულების სიღრმეებში ან რომელიმე მიკარგულ კუნძულებზე. მაგრამ თუ დაუჯერებთ ანგარიშს, რომელიც გამოქვეყნდა სამეცნიერო გაზეთში, ერთადერთი რაც მათ გაარკვიეს იყო ის, თუ რამდენად დიდი ზეგავლენა მოახდინა კაცობრიობის აქტივობამ ჩვენი პლანეტის თითოეულ სანტიმეტრზე. დედამიწაზე არ დარჩა არც ერთი წერტილი, რომელიც ასე თუ ისე არ მოექცა ადამიანის ზეგავლენის ქვეშ. არქეოლოგიური ჩანაწერების კვლევასთან ერთად მეცნიერებმა ასევე გამოიკვლიეს სხვადასხვა მიკროციაღისეულები, გაანალიზეს უამრავი უძველესი დნმ-ები და შექმნეს სხვადასხვა მცენარის ზრდის ცვლილების უზარმაზარი სტატისტიკური მოდელი. სამრეწველო რევოლუციამდელი მონაცემების შესწავლისას მეცნიერებმა აღნიშნეს, რომ კაცობრიობის ცივილიზაციის გავლენა მეტწილად იყო ლოკალიზებული. მაგრამ უფრო მოწინავე ტექნოლოგიების გამოჩენასთან ერთად იზრდებოდა კაცობრიობის მიგრაციის უნარი იმ ადგილებში, სადაც ფეხის დადგმაც კი შეუძლებელი იყო. უძველეს ტყეებში, სადაც არასდროს ყოფილი ადამიანი და არ არსებობდა არანაირი არტეფაქტი, რომელიც მიუთითებდა იმაზე, რომ იქ ოდესღაც ვინმე ცხოვრობდა. ეს ადგილები თუნდაც ირიბად მაინც დაექვემდებარა კაცობრიობის ზემოქმედებას. ამიტომ მნიშვნელობა არ აქვს რამდენად შორს იმყოფებით ცივილიზაციისგან. მოჩვენებითი ხელშეუხებელი ბუნების მიუხედავად, თქვენამდე ცივილიზაციამ მაინც მოაღწია. ხელშეუხებელი ადგილების პოვნის ერთადერთი საშუალებაა სხვა პლანეტაზე გამგზავრება. Google არ კარგავს საკუთარ არც კრეატიულ იმიჯს და არც საუკეთესოდ მოწყობილ ოფისებს. ახალი ინსტალაცია ამ ორივე ასპექტს შესანიშნავად და ძალიან სახალისო და საკმაყოფილებს. Google Creative Lab-ის შემოქმედებითი პროექტების ფარგლებში შეიქმნა მორიგი უნიკალური ინსტალაცია, რომელიც წარმოადგენს დაახლოებით 6000 ღილაკისგან შემდგარ კედელს, რომელიც რეაგირებენ შეხებაზე და ინთებიან სხვადასხვა უცნაური ხერხით. ეს არ ამხოლოდ არტ ინსტალაცია Google-ის ნიუ-იორკის ოფისის ვესტიბიულში, რომლის მოწოდებაა სტუმრებისა და თანამშრომლების გართობა. ეს არის კომპანიის მორიგი ღია პროგრამული უზრუნველყოფის AnyPixels-GS-ის ანონსის ნაწილი. AnyPixels-GS-ის კოდი გამოქვეყნდა GitHub-ზე. ის ნებისმიერ მსურველს დიდი ინტერაქტიული დისპლეების შექმნის შესაძლებლობას აძლევს იმის ანალოგის მიხედვით, რაც შექმნეს საძიებო გიგანტის თანამშრომლებმა მანათობელი ღილაკების სამშენებლო ბლოკების როლში გამოყენებით.
სურული შემთხვევაში შესაძლებელია კედლის შექმნა განათების, გადამთვალების, ლაითბოქსების ან მანათობელი საჰაერო ბუშტებისგან. Google Creative Labs ბლოგში ნათქვამია, რომ გუნდი სამოცანას წარმოადგენდა რაიმე საინტერესოს, მაგრამ ამასთან სახალისოს და ინტერაქტიულის ჩვენება. უზარმაზარი ეკრანის შექმნა საკმაოდ მარტივია, მაგრამ დისპლეისთან შეხება არც ისე სახალისო იქნებოდა. ამიტომ ჩვენ შევარჩიოთ ცოტა სხვანაირი მიდგომა. ავიღეთ 6000 არკადული ღილაკი, რომელმაც შეასრულეს ერთგვარი ინტერაქტიული პიქსელების როლი და უზრუნველყვეს მათი მართვა ვებ გვერდიდან. აღნიშნა რიჩარდ ზემ. კოდი დაწერილია JavaScript-ის გამოყენებით და ღილაკების პროგრამირების შესაძლებლობას იძლევა. თითქოს ისინი წარმოადგენენ ვებ გვერდის ელემენტებს. ოფიციალურ გვერდზე შესაძლებელია პროექტის ვებ ვერსიის გაცნობა, რომელიც თაგვის მოძრაობაზე რეაგირებს. ბევრი თქვენგანი ალბათ არასდროს არ ვისურვებდა smartphone-ის სახით ქონოდა Windows-ის ტელეფონი, მაგრამ სიახლე რომელსაც HP გვთავაზობს, თქვენ სურვილებს თავდაყირა დააყენებს. წარმოგიდგენთ HP Elite X3-ს. Microsoft-ის მხრიდან ძალისხმევის არარსებობის გამო პლატფორმა Windows 10 Mobile ჩრდილში გადადის, მაგრამ ეს არაყონებს HP-ს თავისი მძლავრი მოწყობილობის Elite X3-ის გამოშვებაში. ამ smartphone-მა, რომელსაც შეუძლია ნოუტბუქის ან სამაგიდო პერსონალური კომპიუტერის როლი შესრულება, დიდი ყურადღება მიიპყრო გამოფენაზე MWC 2016. მიუხედავად იმისა, რომ Elite X3 ჯერ გაყიდვაში არ არის, HP-მ გამოუშვა 4 ვიდეო რგოლი, რომელიც ეძღვნება ამ აპარატს. თავდაპირველად smartphone-ი HP Falcon გამოჩნდა ტესტში Antutu. მეორედ ისაჩვენეს Computex 2016-ზე, მაგრამ გამოფენაზე კომპანიის წარმომადგენლებს მოწყობილობის ბაზარზე გამოსვლის თარიღი არ დაუსახელებია. HP Elite X3 აღჭურულია ჩიპით Snapdragon 820, 4.215 GHz გრაფიკა Adreno 530, 4 GB ოპერატიული მეხსიერება LPDDR4, 64 GB ფლეშ მეხსიერება, microSD-ის მეშვეობით გაზრდის შესაძლებლობა, 5.96 დუიმიანი AMOLED ეკრანი, 2560x1440 პიქსელი, დამცავი მინით Gorilla Glass 4 და 4150 mAh-ის მოცულობის ბატარეით. ძირითადი 16-მეგაპიქსელიანი კამერა იღებს 4K ფორმატის ვიდეოს. ავტოპორტრეტებისა და ვიდეო ჩათებისთვის გააჩნია 8-მეგაპიქსელიანი კამერა. ასევე გააჩნია თითის ანაბეჭდისა და თვალის სკანერი და თვალის ფერადი გარსის სკანერი. შესაძლებელია smartphone-ის 30 წუთამდე გამოყენება 1 მეტრ სიღრმეზე წყლის ქვეშ. გააჩნია უსადენო დატენვის QI და PMA სტანდარტების მხარდაჭერა. ყველა ეს მახასიათებლები არ წარმოადგენს რაიმე ექსტრაორდინალურ მძლავრ Android აპარატებს შორის, მაგრამ Windows 10 Mobile-ის პლატფორმაზე ეს ჯერჯერობით ყველაზე სრულყოფილი მოწყობილობაა დაანონსებულებს შორის. ვიმედოვნეთ, რომ ერთდროულად 4 ვიდეო რგოლის გამოჩენა, სადაც HP, Microsoft-ი და Qualcomm-ის წარმომადგენლები აქებენ Elite X3-ს, მოწმობს მის უახლოეს დროში გამოშვებაზე. Ubisoft-მა თავისი საშემოდგომო ექშენის შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია გაავრცელა. მოთამაშეები საკუთარ თავზე აიღებენ ახალი გმირის Marcus Holloway-ის მართვას, რომელმაც ჩაანაცვლა Aiden Pierce-ი ორიგინალური Watch Dogs-დან. მის მობილურ ტელეფონს შეუძლია ერგვლივ სამყარო შეცვლა ყველაფრის გატეხვის უნარის წყალობით. ისევე როგორც ჩიკაგოში, სან-ფრანცისკოს ვერსიაშიც ფუნქციონირებს სისტემა CTOS, რომელიც პასუხისმგებელია კამერებზე, შუქნიშნებზე, ტელევიზიასა და ბევრ სხვაზე. ახლა შესაძლებელი იქნება ნებისმიერი მობილური ტელეფონის გატეხვა და ამის გამოყენება, მაგალითად გამვლელის ყურადღების გადასატანად. შესაძლებელია ავტომობილების გატეხვაც, რითაც მსღოლი იძულებული იქნება დაეჯახოს მოწინააღმდეგეს ან შექმნას საცობი. მოთამაშე შეძლებს მსუბუქი, სატვირთო ავტომობილის, მოტოციკლის, კვადროციკლის და ნავის მართვას. Smartphone-ის გარდა Marcus ექნება რადიომართვადი მანქანა, რომელსაც ხტომა შეუძლია. მასში ჩაშენებულია მექანიკური ხელი, რომელიც გარემოსთან ურთიერთქმედების შესაძლებლობას იძლევა, მაგალითად ღილაკებზე დაჭერა. ასევე მოთამაშეს თან ექნება კვადროკოპტერი, რომლის დახმარებით შესაძლებელია ჯებირების მიღმა მძიმე საგნების აწევა. თავად Marcus-ი ბევრად უკეთესი პარკურისტია ვიდრე Aiden-ი. ასევე მას შეუძლია თავდასხმისგან თავის დაცვა თოგზე მიბმული ბილიარდის ბურთითა და ელექტროშოკერით. ეს ნაკრები იძლევა რამდენიმე მისიის შესრულების შესაძლებლობას მკვლელობების გარეშე. თამაში ასევე შემოგთავაზებს კოოპერატიულ და PvP გართობას. ასევე დამატებით აქტივებს სიუჟეტური ხაზის დასრულების შემდეგ. სავარაუდოდ Watch Dogs 2-ის რელიზი შედგება 15 ნოემბერს. Best.
jazz if you want to. მათვისაც უყვარს კომიქსები, შესაბამისად ხშირად გაჩენია კითხვა, რომელი მოერევა. ამ კითხვაზე პასუხია, ვინც ყველაზე სწრაფად დააჭერს ღილაკებს თითს, თამაში Injustice 2. Warner Bros. Interactive Entertainment, NetherRealm Studios და DC Entertainment-ის ახალი fighting თამაშის Injustice 2-ის ანონსი გაკეთდა. თამაში მხოლოდ PlayStation 4-სა და Xbox One-ზე 2017 წელს გამოვა. NetherRealm-ის კრეატიული დირექტორის ედ ბუნის თქმით, შემქმნელებს სურდათ ამ ჟანრში სიახლეების შეტანა. ამიტომ ისინი მოთამაშეებს საშუალებას მისცემენ თვითონ შეარჩიონ ცნობილი გმირების ვიზუალური მხარე და გააუმჯობესონ მათი საბრძოლო უნარები. ბრძოლის დასრულების შემდეგ პერსონაჟები მიიღებენ უნიკალურ და მძლავრ ეკიპირებას. მომხმარებელი თვითონ გადაწყვეტს, თუ როგორ უნდა გამოიყურებოდეს, როგორ უნდა იბრძოდეს და როგორი თვისებებით გამოირჩეოდეს ესა თუ ის გმირი სხვადასხვა რეჟიმებში. სიუჟეტი კვლავ გვიამბობს გოთემის რაინზე, რომელიც ეცდება საზოგადოებაში წესრიგის დამყარებას. ნაცნობი გმირები Supergirl-ის და Aquaman-ის გარდა თამაში გამოჩნდებიან ახალი ბოროტმოქმედები, Atrocitus-ი და Gorilla Grodd-ი, ასევე სხვა სერიისთვის უნიკალური პერსონაჟები. ბრძოლები გამართება რამდენიმე არენაზე, რომელთა შორის იქნება Metropolis-ი, Gotham City და Atlantis-ი. დეველოპერებმა ასევე განაცხადეს, რომ თამაშის მობილურ ვერსიაში Gods Among Us შესაძლებელი იქნება თამაშის სიქველიდან Superman-ისა და Aquaman-ის პერსონაჟების განბლოპა. ამისათვის კი საჭირო იქნება გარკვეული დაბრკოლებების გავლა. I enter the pit. I emerge reborn. Put the devil on the other side and I will show up. Evolved. Adapted and prepared to fight. ის რაც დღეს მოგიყევით აქტუალური იქნება ხვალ, ხოლო რასაც ერთ კვირაში გაიგებთ, ჯერ არ ვიცი, ამიტომ ერთად დავველოდოთ ტექნოლოგიურ სიახლეებს. ნახვამდის.